1, 2, 3. いただきます。 კოკაკოლა მინდა. მე თავი დაიკა. კაია. ნუ. აი სულ. მე ხო მეც რო დავლე ჩემთვისაც არ ეგზნობოდა დიდად ალკოჰოლის სიმართლე გითხრა. ხო, ანუ უბრალოდ ზოგადად მაინც ესა იაპონური ლუდები ზოგადად ეგრე არის. აუ რა კაია ეს მე. ხო? ნანოს ვიდეოც ხო აქვს. ჩასი ფოტოშოპი დასერვა. ამ ლუჩი ყველაზე მეტად ის მომწონს, რომ ძალიან ისეთი სიმწარე არ აქვს რა ალკოჰოლს რო აქვს, რა ქვია. ხო. ასეთი უცხო არ დამილევია ჯერ არაფერი. ნო. ძალიან? არ მართლა არ გაქვს ქართულ ლუდებს. მოვდივარ. დავაწიო, ვიდი. მომისასო. მოგენატრები? こんにちは皆さん、テリチャンネルのテリです。いつも動画を見てくれてありがとう。明日はタメラ姉さんの帰る日なので、今日はタメラの旦那、ニカは迎えに来てますよ。そしてニカは肉料理がとても大好きなので、私は今日ニカのためにメンチカツサンドを作ります。そしてリアクションどうになるかとても楽しみです。では準備できているから今から始まります。私の髪はどうでしょうか。ここなんか耳のヘアピン買いました。არა მიშას. მოგენატრე? მოგენატრე? ამ უცხოობს ახლა. გეღოტონება ასე ეღოტება, მოვიდა, მოვიდა. ნუ ეს სადა? წამომიღებული მაქვს. ჯინავს ნო? შენ რატო არ გძინავს? მე. შენ გაიღვიძე? აუ პრინცესამ გაიღვიძა? იაკაჩი. აშ მაკვეცია. ちょっと早かったんだけど入れるのは大丈夫だと思います。3、4、はい、4個入れた。メンチカツを焼いている間に私はキャベツを切ります。じゃあ今からピリッとしてみようね。うん、わ。めちゃめちゃ美味しそうにいるんじゃないかな。焼き終わりました。そして今からここから取りますね。うん、とても美味しそうに焼いているんだ。今からメンチカツのサンドイッチを作ります。そう、メンチカツサンド、このハンバーグのパンで作りますね。前は一回普通のパンでも試したんですけど、メンチカツの中に肉汁が入っているので、プレスした時はすぐ破れてたんだよ。だから、やっぱり今日はこのハンバーグのパンにしました。日本で食パンの種類がいっぱいありますので、好きな厚さで選べるんですけど、ジョージアでもちろんパンの国だからパンがいっぱい売ってますけど、食パンは、まあ、売ってるんですけど、種類が多くないです。これでも絶対美味しいと思いますけどな。まずはメンチカツを乗せてみます。そしてちょっとだけこうやってプレスします。今からこんなチーズを乗せます。キャベツを置いといて、とんかつソース。 დედი. こんな感 მე じで。 მინდა ბურგერი. კი, დამელოდე და გაგიკეთე. დედა საკოცე და გაჭმავს. საკოცე. მე მინდა. არ გადავარდე.一つできました。そして半分で切りますね。ちょっと待って。壊れないように。そう、ひなた。こんな感じでできました。めっちゃ美味しそうだね。მე მე რა კაი სული აქვს. მოიცათ, მოიცა გამაკეთებინეთ. წამოდეიდა? კაი ეს კაი, კაი. მოიცა ნელა ჰინატა უჩი. ზადა მინდა. მერე? これはこれで残念じゃ。これ残念だ。私は最近この歌がめっちゃ歌っているから、ひなたも勉強できたみたい。ハンバーガーはこうやってマクドとかそういうところで食べるのも楽しいんですけど、家に作ると楽しいよね。レシピクそれはそう。それはそれでウィンウィンじゃん。これはこれで残念じゃん。皆さんとても美味しそうなメンチカツサンドできました。そして今からみんなで食べます。これはエクストラですね。子供二人すっごく待ってますよ。メンチカツサンド食べたいんですよ。なんかハンバーガー食べたい。 მოკლედ ნიკოლოზ ეს არის მენჩიკაცუ იაპონური საჭმელი და მენჩიკაცუ სანდოა, სენდვიჩი არა? ეს ცალკე სიჭმევა და ასე სენდვიჩებსაც ხშირად აკეთებენ ხოლმე. აბა გასინჯი ახლა როგორ მოგეწონება, მაგრამ ჭამამდე რას ვამბობთ? იტადაკიმას. ერთი, ორი, სამი. იტადაკიმას. მოიცა და კვერცხებს მოგდებს. コカラミンド。皆さん食べたい მოიდეს მოკიდეს ხელი, მოკიდეს ხელი. იო. კარგად მოკიდეს ხელი ასე და მეც ასე ვიზამ, კაი? მარია. აი რა, აი ასე. ძალიან გემრიელი. ჯერ სული მოითქვი, მაგრამ გიშიოდა და ერთ წელი შეჭამე და მერე მელაპარაკე. კაია? ნუ. ამტერი ძალიან გემრიელია და აი. ჩვენ გავძღებით ახლა და ავისწავლე ეს რეცეპტი. ნიკას ყველა რეცეპტი მოგვაქვს და სულ სტელი რო აკეთებს ის მინდა. მერე მითხარით და ამ ჩემ ვიდეოს უყურე ყველაფერი ჩანს და იმას. ザリミンド。 როგორ რამეს ხომ არ მიამზგავსე აბა უცებ რო შეტანე. არა, მაკდონალდსის უფრო გემრიელია, მაგრამ ეს უფრო კაია. აია, კიდე მოგიდათ ახლა. კი, იმიტომ რომ აი სოუსი არ აქვს მაკდონალდში. ხო, ეს აბა იაპონური სოუსია. ამ სოუსს რა ქვია? ამას მე ტონკატი. შენ ხო მოგვეცი კი. წინაზე მე მგონი გაგანა. მე მგონი კი. კარტოფილთან ერთად ვჭამ რა მაგარია იცი? კარტოფილი ხორცებს უხდება ის. მე კარტოფილთან ერთად ვჭამ. აი ჩემი. ფიქრი რა გას. აი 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 აი. ოდიში სწავლება გამოვიწყდა როგორ გადიხსნა. პიო ვაო. მოიცი, მოიცი, აქედან, აქედან, აქედან. ხო, შენსკენ გადაღუნე და ამოქაჩე მერე. всё. და ამოაგდე. აჰა, всё. ო. ჩოშსო იტაბეტეიროა ჰინატა. აუ რა კაი გემო აქვს. ეს არის იაპონია ნიკა. ミンド。 გაზიარა იაპონიას ხო პირდაპირ. აუ ეს მაგარია. შენ ხო დიდი ხანია აქ არ ყოფილ ხარ ბოლოს როდის იყავი ჩვენთან? არ მოგენატრა მე ჩემი საჭმელები. აბა რა. ხო და თაკოს ვეუბნები სულ რომ ტერი რომ იკეთებს ისეთი სენდვიჩი გამიკეთებს. პირველად რომ იკეთებდი გახსოვს რუსთავში. მაქედან დაიწყო ყველაფერი. ეხლა ვართ გადასული იაპონურ, რა ქვია? ძალიან გემრიელია. მენჩიკაცუ სანდო. არა ეს ახლა არ მოგატყუებ იმაზე გემრიელია, მაგრამ ხო აბა აბა. იმაში მარტო კვერცხი იყო და პური მეტი არაფერი ყოფილა. თან ლუდი მე ნოას უხდება. დარჩენების ჭამა მომიცა. ამ ლუდში ყველაზე მეტად ის მომწონს, რომ ძალიან ისეთი სიმწარე არ აქვს რა ალკოჰოლს რო აქვს, რა ქვია. ხო, რო ჩამწვავს ხო. რა არომატული გემო აქვს თან. კი, ეგ არის ნანოს რა საყვარელი ლუდი. სამწუხარო აკითხვა რომ არ ვიცი თორე აქ ეწერება ალბათ სადღაც. გასინჯა? პეტერს გასინჯა. სუპერ დროა. ასაჰი. またハンバーガー ასაჰი სუპერ დროა. მოკლედ ხო გამზადებთ ასე, მიგაჩვიეთ იაპონურ გემოებს, რომ იქ რო წადიყვათ, უცხო აღარ იყოს და უფრო მეტად ისიამოვნოთ. უცხო რო არის პირველად ჩვენ რა ნიბნევი რა გემოებში. და აი რო ცოტას მიეჩვევი და რაღაცა მე გავაკარგია. მე ჩემთვისაც არ იგრძნობოდა დიდად ალკოჰოლის სიმართლე გითხრა. ხო, ანუ უბრალოდ ზოგადად მაინც არ მიყვარს სასმელები. რა რაღაც განსხვავებული სუნი აქვს. ძალიან ესა იაპონურ ლუდები ზოგადად ეგრეა. აუ რა კაია ეს. ნანოს ვიდეოც ხო აქვს სახარში რო იყავი და ხო, აქვს მაგის იმაში. აგენი ჩავწვევოდი აგენის კაცრში. ფერმა. იაპონიაში რო წაგიყვანთ, ნანოსთან ერთად წასულიყავ დაძვალიერებ. თან იქ მერე დეგუსტაციებიც არის შიგნით და გაგასინჯებენ ბევრი. იქ რო გამოდივართ ასე. მინდა. აუ, რა კაი, ლეგიონი. ყველაზე მეტად ხა შტაბიჟილება მან მოახდინა ჩემს. გადაწყვეტა. რატო იცი? ამას ახლა კი გემრიელია ძალიან, მაგრამ რაღაცა მაინც ბურგერისკენ მიყავ ხარ რა, ნაცნობი გემოა. რაღაც სოუსიც ნაცნობია და ის თუ. ასეთი უცხო არ გამილევია ჯერ არაფერი. ძალიან. არ მართლა არ გავს ქართულ ლუდებს. ხო და შენ სრულწლოვანიც ხარ ყველაფერი და როცა ხარ გასკდი ლუდებით ის. თაკო შენ რას ფიქრობ რომ ცოტა ჩუმად ხარ? ბიჭო მithkom დაკავებული. და სხვათა შორის როგორც ყოველთვის ძალიან მომწონს. ცოტა გრადუსიც კი აქვს. რა? 5. მამა დაფი. კაი გრადუსი ქონია ამას. ჩვენთან ლუდებია ისეთი გრადუსი აქვს. ამ ეს ხორცი გაკიდე კარგად შემწვარი. კი, აი ამ სისქია და როგორ თანაბრად არის შემწვარი. როგორ შეწვისი ამ ყველა სისქი? რა შეწვი? კარგი თვითონ გააგრძელებ. გაგრძელებ. შენ მაგალითად იაპონიაზე რო გაიგე რამხელა იყავი, ან რა იცოდი იაპონიაზე? სკოლაში მქონდა მაშინ გაკვეთილი იაპონურ იმაზე რა ქვია, ხმლებზე რა, კატანაზე. კატანაზე. მაგალითად მაშინ გავიგე პირველად და მერე ალბათ ტოკიო დრიფტი რო გამოვიდა, მაგაზე გავიგე მერე, თორე ისე საიდან მომწონდა ხომ. და დაგაინტერესა მაშინ მაგ ყველაფერმა კი, ეგ ხმლები მაინტერესებდა კი რა, ახლაც მაინტერესებს ძალიან. მაგრამ ლაივში მინდა ვნახო რა, როგორი ბასრია და წვრილი რა. სხვათა შორის მე მაქვს წაკითხული, რომ კატანა ბასრი არის და მაგრად წვირს, მაგრამ იმას იმდანაც სწორი გამოყენება სჭირდება, რომ სწორად თუ არ გამოიყენე, იმასაც ვერ გაჭრ. ამასაც ვერ გაჭრ. მე ყველაფრის მუზეუმი და ყველაფერი არსებობს იაპონიაში. ამის მუზეუმიც იქნება. კატანასი? როგორ არა? ზოგადად ეხლა მაგალითად ტაძრებში, აი ძველ სასახლეებში რო შეხვიდეთ, აი რო გათვალიერებთ ხოლმე ეგ სასახლეებს, სასახლეებშიც არის ისინი ყოველთვის სამურაის ფორმები, კატანები დევს, რა იარაღებს იყენებენ, ყველაფერი არის რა, ყველაფერს ნახავ. ეხლა შენ რო გაიგე რომ თაკო უნდა წაგვეყვანა იტალიაში, როგორი შეგრძნება გქონდა? გამიხარდა ძალიან, იმიტომ რომ ოცნებობს რამდენი ხანია იტალიაში მოგზაურობაზე რა. დავისმენე მეც. რომ ოცნებები აუხდება. აქ თქვენ ეხლა მაგალითად ქორწილი ხო ვერ გადახდიდი? ნაწილობრივ. კორონას დროს იყო ძალიან უცნაურ პირობებში იყო და რა ვიცი. თაფლობის თუ არ გქონიათ ხო თქვენ? ან ბაკურიანში ვიყავით მაშინ, ხო? მაგრამ ის რა მაგრამ ხო, არა. გოჩისოუსამა. მოკლედ ძალიან მოხარული ვარ რომ მოგეწონათ საჭმელი. უფ. და ნიკას ლუდი მოეწონა. ხო და შენ და ნანო მერე იაპონიაში გადახვიეთ ხელი და წავიწავთ. გავსკდები ფილმების და ტელევიზორი დაჟეში. ხო, სერიოზული. დიდქილებში თუ არის? არის დიდებში პატარებში ყველანაირ ზომებში. აი ასე მოთხოვმე იზაკაიებში. მე გალუდები არის არ ხარ ჭიქები. ასე დიდი ჭიქებია იქ. これは皆さんすみません残っているわけじゃなくて日向がまだ食べているからこうやって残しますね。ではということで今日のビデオはここまでです。最後まで見てくれてありがとう。次のビデオでお会いしましょう。またねー。 ჭია მაინც უდებენ თეფშზე ერთმანეთს. თუ შეჭამეს ეგ ნახე. კბილით აიღე პირი. რაღაცა ეგეთია. შეიძლება ვიღო. ვერ დავეწი. カメラはもう行く準備しています。そしてノアはまだ寝ている。ノアは起きてからカメラも帰ります。ノアは今日帰るので気分はどうですか？悲しい？悲しくない。じゃあどんな気分？なんかね、今と銀さんになってるんだ。ひなた、ママが言うことは今分かってないの？わかってる。ベビーセヨ。悲しいか嬉しい。悲しい。ねえ、ノアが行っちゃうから悲しいもんね。ひなたも一緒にコブレチに行きたいか？でもひなたこぶってに行かないんだけど、ひなたこうてましょうわ。本当はひなたがこんなの全然真似してほしくないけど。そういう生き物だね、子供は。が多すぎて。なんとかない。They are pushing everything inside. აქედან მიაქ ხოლმე ამას ამდენი რაღაცა და მართლა იაპონიიდან რო წამოვა იქიდან რას წამოიღებს ან როგორ ეგ არ ვიცი. თავის მოვლის ბევრი რაღაცა. ან თქვენ იქ どこに行く რა კოჩო? ოიმე. აი ერთად იქ. შეხვდე ჰინატა, კარგად. კარგად, კარგად, აკოცეთ ერთმანეთს, აკოცეთ. მე მეხუტება, მგონია მე ვარ ჰინატა. ნო, აკოცე ჰინატას და ერთი. მოვდივარ. დავაწიო, ვიდი. მომისასო. მიყავს ხარ, მოგენატრები? კი. კარგად. უნდა ოცნა გაუგზავნე ჰინატა. 行っちゃうから悲しいの。そうだね。でも大丈夫だよ。まだ来るからね、ノアがひなた。ჩემთანაც ჩამოდიო ნუ აუთხო. კარგად აბა. კარგად. არ მოედოთ კარებს? 行っちゃったね。大丈夫。ひなたは心配しないでね。ノアまだ帰ってくるからね。